არასამთავრობო ორგანიზაცია ნიდერლანდების ინსტიტუტი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის შიდა ქართლის რეგიონში დემოკრატიის სკოლის გახსნას გეგმავს. არასამთავრობო ორგანიზაციამ ახალი ინიციატივა პოლიტიკურ პარტიებს, მედიის წარმომადგენლებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს გააცნო. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გორში გაიხსნება ეს ცენტრი და შესაბამისად ეს სკოლა და მოხდება როგორც შიდა პარტიული კადრის გადამზადება ამ შემთხვევაში, ასევე ზოგადად საზოგადოებას მიეწოდება სწორი ინფორმაცია, რა არის დემოკრატია და შესაბამისად მათი როლი რა არის ამ დემოკრატიაში. ნიდერლანდების ინსტიტუტი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის უკვე ორი წელია სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან აქტიურად თანამშრომლობს. Стоит эс организация არის საქართველოსში მომხრდა ლობისტი, რომ იყოს მრავალპარტიული დემოკრატია, რომ პარლამენტში იყოს მრავალპარტიული წარმომადგენლობით პარტიები, რაც დღეს ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ქართული ოცნების ლიდერი არ ეთანხმება, ამბობს რომ შუა უნდა გაიკრიფოს, რაშიც ახალი მემარჯვენეები სერიოზულად ჩვენ ვეწინააღმდეგებით იმაში, რომ ხელისუფლება და კლიენტად გარემო სახელმწიფო მოღვაწე პოლიტიკური პარტიების არ უნდა იყოს დაყოფილი ორ ნაწილად, უნდა იყოს მრავალი პარტია. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და კერძოდ ჩვენი რეგიონისათვის, გორისათვის ის, რომ ამ რეგიონში არსებობს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი და დღევანდელ შეხვედრაზე გამჟღავნდა, რომ კიდევ ერთი ასეთი დატვირთვის მატარებელი ორგანიზაცია შეიძლება ჩამოყალიბდეს ჩვენს ქალაქში. ეს იქნება ნიდერლანდების მრავალპარტიული ინსტიტუტის მიერ ხელშეწყობილი ორგანიზაცია, რომელიც იქნება მოტივირებული იმაზე, რომ დემოკრატიის განვითარებას შეუწყოს ხელი. დემოკრატიის სკოლაში სწავლა 2012 წლის ოქტომბერში დაიწყება. ხუთთვიანი კურსის გავლა, სადაც მსმენელები დემოკრატიის ძირითად უნარჩვებებს შეისწავლიან, საზოგადოების ნებისმიერ ფენისთვის ხელმისაწვდომი იქნება.